ნეტარ არიან უბიძონი გზასა, რომელნი ვლენა შულსა უფლისასა, ნეტარ არიან რომელი გამოიკვლევენ წამებათა მის და ყოვლითა გულითა გამოიძინენ იგი. რამე თუ არა მოქმედი უსჯულოებისანი გზათა მის დავიდოდეს, შენ ამცემ ცნებათა შენთა დამარხვად ფრიად. წართუმ წამართებული იყვნეს გზანი ჩემნი დაცვად სიმართლეთა შენთა, მაშინ არ ამრცხვენოდი ის რაჟემს ხედვიდე მე ყოველთა მიმართ მცნებათა შენთა. აღგიარო შენ სიწრფოები და გულისათა რაჟამს ვისწავლე მე განკითხვანი სიმართლისა შენისანი, სიმართლენი შენი ვიმარხნე ნუ დამაგდე მე ვიდრე ფრიად რათა მე. არ იმართოს ჭაბუკმან გზათვისი, არამედ იმარხნეს თუ სიტყვანი შენი ყოვლითა გულითა ჩემი და გამოგიძიე შენ. ნუ განმაშორებ მე მცნებათაგან შენ და გულსაშინა ჩემსა დავიფარენ სიტყვანი შენი, რათა არა შეგცოდო შენ. კურთხეულ ხარ შენ უფალო, მასწავე მე სიმართლენი შენი, ბაგითა ჩემითა მიუთხრენ ყოველნი სამართალნი პირისა შენისანი. გზასა წამებათა შენთასა გამსხრებოდე ვითარცა ყოვლითა სიმდიდრითა, ცნებათა შენთა გულსა ვეტყოდე და განვიცადნე მე გზანი შენი, სიმართლეთა შენთასა ვიწურთიდე და არა დავივიწყო მე სიტყვაი შენი, მომაგე მონასა შენსა ვცხონდე და დავიმარხნე სიტყვანი შენი, განანათლენ თვალნი ჩემნი და განვიცადნე საკვირველებანი შულისა შენისარი, მძირვარი მე ქვეყანასა ზედა ნუ დახფარავ ჩემგან ცნებათა შენთა, სურვილეული ქმნა სული ჩემი, გულის თქმა სამართალთა შენთა ყოველსა ჟამსა შერისხენ შენ ამბარტავანთა, წეულ არიან რომელთა გარდა აქციეს ცნებათაგან შენთა, მოსპე ჩემგან ყვედრება და შეურაცხება რამე თუ წამებანი შენი გამოვიძიენ და რამე თუ დასხდეს მთავარნი ჩემთვის ძვირსა იტყოდეს, ხოლო მონა შენი ზრახვი და სიმართლეთა შენთა და რამე თუ წამებანი შენი წურთა არიან ჩემდა და ზრახვა ჩემდა არიან სიმართლენი შენი, მიახლა სული ჩემი მიწასა მაცხონე მე სიტყვისაებრ შენისა, გზანი ჩემნი გითხრენ შენ და ისმინე ჩემი, მასწავე მე სიმართლენი შენი, გზა სიმართლეთა შენთა გულის ხმა მიყავმე და ვიტყოდე მე საკვირველებათა შენთა, მიერულა სულსა ჩემსა მოწყინებითა დამამტკიცე მე სიტყვითა შენითა, გზა სიცრუვისა განმაშორე ჩემგან და შულითა შენითა შემიძღალე მე, გზა ჭეშმარიტებისა სათნო ვიყავ და სიმართლენი შენი მე არა დავივიწყე, შევეყავ წამებათა შენთა უფალო ნუ მარცხვენ მე, გზა სამძნებათა შენთა სავრბიოდე, რაჟამს განავრცე გული ჩემი, ჯულიერ ვყავ მე უფალო გზასა სამართალთა შენთასა და გამოვიძიო იგი მარადის, გულის ხმა მიყავ და გამოვიძიო ჯული შენი და დავიმარხო იგი ყოვლითა გულითა ჩემითა, მიძღოდე მე ალაქსა მცნებათა შენთასა რამე თუ იგი მთნდა მე, მოდრიკე გული ჩემი წამებათა შენთა და ნუ ანგარებასა მოაქციენ თვალნი ჩემნი, რათა არა იხილონ ამავება და გზათა შენთა მაცხონე მე და ამტკიცე მონისა შენისა თანა სიტყვაი შენი, რათა მეშინოდეს მე შენგან მოსპე ჩემგან ყვედრება იგი რომელსაც ავეჭუმე, რამე თუ სამართალნი შენი ტკბილარიან, ესე რა გულმან მithქვა მცნებათა შენთა სიმართლით და შენი დამაცხონე მე, დამოვედინ ჩემზე და წყალობა შენი უფალო და შინის მეცამე ურვავან შემიპყრა მე ცოდვილთა მან რომელთა დაუტევეს ჯული შენი, საგავლობელი იყვნეს ჩემ და სამართალნი შენი ადგილსა მას მწირობისა ჩემისასა, მოიხსენე ღამე სახელი შენი უფალო და დავიცვენ ჟული შენი, ესე მეყო მე რამე თუ სამართალნი შენი გამოვიძიენ მე, ნაწილი ჩემი ხარი შენ უფალო, სტქუ რათა ვიმარხო ჟული შენი ვლოცედ პირსა შენსა ყოვლითა გულითა ჩემითა, შემიწყალე მე სიტყვისებრ შენისა, განვიზრახებთ გზათა შენთა და მოვაქციე ფეხნი ჩემნი წამებათა შენთა, განვემზადე და არა შევძრწუნდი რამე თუ ვიმარხე მე მცნებანი შენი, საგალობელნი ცოდვილთანი მომეხვინეს მე და ჯული შენი მე არა დავივიწყე, შუა ღამე აღსდგი აღსარება შენ და განკითხვათათვის სიმართლისა შენისათა, შევეყავ მე ყოველთა მოშიშთა შენთა და რომელთა დაიცვნიან მცნებანი შენი, წყალობითა შენითა უფალო სავსე არს ქვეყანა, სიმართლენი შენი მასწავე მე, სიტყვება ყავ მონისა შენისა თანა უფალო სიტყვისებრ შენისა, სიტყვება და სწავლულება და მეცნიერება მასწავე მე რამე თუ მცნებანი შენი მრწმენე. მენეს მე პირველ დამდავლებად ჩემ და მე ვწოდე ამისთვის სიტყვაი შენი ვიმარხე ტკბილ ხარ შენ უფალო და სიტყვებითა შენი და მასწავ მე სიმართლენი შენი განმრავლდა ჩემზე და სიცრუე ამ პარტავანთა ხოლო მე ყოვლითა გულითა ჩემითა გამოვიძიე მცნევანი შენი შეიყოვით არცა ზეგული მათი ხოლო მე შულსა შენსა ვიტყოდი თილარს ჩემ და შული პირისა შენისა უფროს ათასეულისა ოქროისა და ვერცხლისა დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. ალილუია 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 დიდება შენ ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ ღმერთო უფალო შეგვწყალენ უფალო შეგვწყალენ უფალო შეგვწყალენ დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. ხელთა შენთა შემქმნეს მე და დამბადეს მე გულის ხმა მიყავ მე და ვისწავლი მე მცნებანი შენი მოშიშნი შენი მხედვიდეს მე და აიხარებდენ რამე თუ მე სიტყვათა შენ თავისა გულის ხმა მყავ უფალო რამე თუ სიმართლით არიან განკითხვანი შენი და ჭეშმარიტ დამამდავლე მე იყავ წყალობა შენი ნუ გეშინის მცემელ ჩემ და სიტყვისა ებრ შენისა მონისა შენისა მოვიდნენ ჩემზე და მოწყალებანი შენი და ვცხონდე რამე თუ სჯული შენი არს რახვა ჩემ და რცხვენოდენ ამ პარტავანთა რამე თუ სიცრუვით უსჯულოებდეს ჩემ და მომართ ხოლო მე გულსა ვეტყოდი მცნებათა შენთა მომაქციე და მე მოშიშთა შენთა და რომელთა იცნიან წამებანი შენი იყავ გული ჩემი უბიწო სამართალთა შინა შენთა რათა არ ამრცხვენეს მე მოაკლდების მაცხოვარებისა შენისა მიმართ სულსა ჩემს არამე თუ მე სიტყვათა შენთავისა მოაკლდეს თვალნი ჩემნი სიტყვათა მიმართ შენთა მეტყვიდრაოდეს მე ნუ გეშინის მცემე რამე თუ ვიქმენი ვითარცა თხიერი ნეფხოსა ხოლო სიმართლენი შენი მე არა დავიწყე რაოდენმე არიან დღენი მონისა შენისანი ან ოდეს მე ყოს ასჯელი ჩემი მდევართა ჩემთაგან მითხრეს მე უსჯულოთა ზრახვა არამედ არა იყო ვითარსჯული შენი უფალო ყოველნი მცნებანი შენი ჭეშმარიტებით არიან უსამართლოდ დევნიდეს შემეწიე მე წუთხა წარწყმდეს მე ქვეყანასა ზედა ხოლო მე არა დაუტევე მცნებანი შენი წყალობითა შენითა მაცხონე მე და დავიმარხე წამებანი პირისა შენისანი უკუნისამდე უფალო სიტყვაი შენი და ადგრების სათაშინა ნათესავიდი ნათესავამდე ჭეშმარიტება შენი და აფუძნე ქვეყანა და ქიეს ბრძანებასა შენ საელის დღე რამე თუ ყოვლით ურთქმონებ შენ არა თუმცა შული შენი ზრახვა იყო ჩემ და მაშინვე სამემცა წარწყდა სიმდაბლესა შინა ჩემსა უგუნისამდე არა დავიწყო მე სიმართლენი შენი რამე თუ ამაშინა მაცხონე მე შენი ვარ მაცხონე მე რამე თუ სიმართლენი შენი გამოვიძიენ მე მელოდეს მე ცოდვილნი წარწყმე და რამე თუ მცნებანი შენი გულისხმა ყვენ ყოვლისა დასასრულისა ვიხილე ოხჭანი ფართო არც მცნება შენი ფრია დრავა მათ შევიყვარე ჯული შენი უფალო ყოველსა დღესა წურთა არ ჩემ და უფროს მტერთა ჩემთასა მეცნიერ მყავ მცნებათა შენთა რამე თუ უგუნისამდე ჩემნი არიან უფროს ყოველთა მასწავლელთა ჩემთასა გულისხმა მყავ რამე თუ წამებანი შენი წურთა არიან ჩემ და უფროს მოხუცებულთასა გულისხმა მყავ რამე თუ მცნებანი შენი გამოვიძიენ ყოვლისა განგზისა უკეთურისა დავაყენენ ფერხნი ჩემნი რათა ვიმარხო მე სიტყვანი შენი სამართალთა შენთაგან არა გარდავაქციე რამე თუ შენ ჯულიერ მყავ მე რაბამა ტკბილ არიან სასასა ჩემსა სიტყვანი შენი უფროს დაფლისა პირსა ჩემსა ცნებათა შენთაგან გულისხმა მყავ ამისთვის მოვიძულე ყოველი გზა სიცრუვისა სანთელარს ფერხთა ჩემთა ჯული შენი და ნათელ ალაგთა ჩემთა ფუცე და დავამტკიცე რათა დავიცნე მე განკითხვანი სიმართლისა შენისანი დამდაბლი ფრიად უფალო მაცხონე მე სიტყვისა ებრ შენისა ნებსით პირისა ჩემისა სათნო იყავ უფალო და სიმართლენის შენი მასწავე მე სული ჩემი ხელთა შენთა შინაარს მარადის და ჯული შენი მე არა დავიწყე დამირწყეს მე ცოდვილთა მახე და მცნებათა შენთაგან მე არა შევცედ დავიმკვიდრენ წამებანი შენი უგუნისამდე რამე თუ სიხარულ არიან გულისა ჩემისა მოვდრიკე გული ჩემი ყოფაც სამართალთა შენთა უგუნისამდე მერმისა მისთვის მოსაგებელისა უჟულონი მოვიძულენ ხოლო ჯული შენი შევიყვარე შემწე და ხელი სამპყრობელი ჩემი ხარე შენ მე სიტყვათა შენ თავესა მისდრე კი ჩემგან უკეთურნო და გამოვიძიე მცნებანი ღვრთისა ჩემისანი შემეწიე მე სიტყვისა ებრ შენისა და მაცხონე მე და უმარცხვენ მე სასოებისაგან ჩემისა შემეწიე მე და ვცხონდე და ვიწურთი და სიმართლეთა შენთა ყოველსა ჟამსა შეურაცხყვენ ყოველნი რომელნი განდგეს სამართალთაგან შენთა რამე თუ სიცრუით იყვნენ ზრახვანი მათნი გარდამავალად შეურაცხყვენ ყოველნი ცოდულნი ქვეყანისანი ამისთვის შევიყვარენ წამებანი შენი გამშვალენ შიში და შენი და ღორზნი ჩემნი რამე თუ სასჯელთა შენთაგან შემეშინა ხავ განკითხვა და სიმართლე ნუ მიმცე მავნებელთა ჩემთა შეიწყნარე მონა შენი კეთილსა შინა და ნუცილსა შემწელ მეაპარტავანი მოაღდა თვალთა ჩემთა მაცხოვარებისა მიმართ შენისა და სიტყვათა მათ სიმართლისა შენისა და ყავმონისა შენისა თანაწყალობისებრ შენისა და სიმართლენი შენი მას მე მონა შენი უარ მეცნიერ მყავმე და გულისხმაყვნე წამებანი შენი ჟამიერს მსახურებად უფლისა რამე თუ განაქარვეს ჯული შენი ამისთვის შევიყვარე მცნებანი შენი უფროსო ქროისა და ანთრაგისა ამისთვის ყოველთა მიმართ ცნებათა შენთა წარმართე და ყოველი გზასიცრუვისა მოვიძულე საკვირველ არიან წამებანი შენი ამისთვის გამოიძინა ესენი სულ მან ჩემან განცხადება სიტყვათა მათ შენთა განანათლებს და გონიერხობს ჯულთა პირი ჩემი აღვაღი და მოვიღე სული რამე თუ მცნებათა შენთა ამსორო და დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო, ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო, ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აც და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. მოიხილე ჩემზე და შემიწყალე მე სამართალთათვის მოყვარეთა სახელისა შენისა და სხვანი ჩემნი წარმართენ სიტყვათა ებრ შენთა და ნუ მეუფლებინ მე ყოველი უსჯულოება მიხსენ მე ცილის წამებისაგან გასთასა და დავიცნე მე მცნებანი შენი გამოაჩინე პირი შენი მონისა შენისა ზედა და მასა მე სიმართლენი შენი ნაკადულნი წყალთანი გარდამოდიოდეს თვალთა ჩემთა რამე თუ არა დავიცევ ჯული შენი მართალ ხარ შენ უფალო და წრფელ არიან განკითხვანი შენი ამცენ სიმართლე წამებათა შენთა და ჭეშმარიტ არც პრიად გამკაფე მე შურმან შენმა რამე თუ დაივიწყე სიტყვა შენი მტერთა ჩემთა გამოხურვებულ არ სიტყვა შენი ფრია და მონამანცა შენმან შეიყვარა იგი ღრმა ვარი მე და შეურაცხველო სიმართლენი შენი მე არა დავიწყე სიმართლე შენი სიმართლე არს უკუნისამდე და შული შენი ჭეშმარიტ ჭირთა და ღვაწლთან პოვეს მე დამცნებანი შენი ზრახვა იყვნეს ჩემ და სიმართლით არიან განკითხვანი შენი უგუნისამდე გულისხმა მიყავდა ვცხონდე ღაღავტყავ ყოვლითა გულითა ჩემითა ისმინე ჩემი უფალო და სიმართლენი შენი მოვიძინე ხმავყავ შენ და მიმიხსენ მე და დავიცნე წამებანი შენი აღივსთე უჟამოსა და ხმავყავ რამე თუ მე სიტყვათა შენ თავისავ აღივსთეს თვალთა ჩემთა განთია ზრახვა სიტყვათა მათ შენთა ხმისა ჩემისა ისმინე უფალო წყალობითა შენითა და სამართლითა შენითა მაცხონე მე მიახსნეს მდევარნი ჩემნი უსჯულოებასა ხოლო სჯულსა შენსა განეშორნეს ახლოს ხარ შენ უფალო და ყოველნი გზანი შენი ჭეშმარიტებით არიან დასაბამით გამცან წამებათაგან შენთა რამე თუ უგუნისამდე დააფუძნე შენ იგინი იხილე სიმდავლე ჩემი და მიხსენ მე რამე თუ სჯული შენი მე არა დავიწყე სასჯეს ჯა ჩემი და მიხსენ მე და სიტყვითა შენითა მაცხონე მე შორს არ ცოდულთაგან ცხოვრება რამე თუ სამართალნი შენი არა გამოიძინეს წყალობანი შენი მრავალ არიან უფალო სამართლითა შენითა მაცხონე მე მრავალ არიან მდევარნი ჩემნი და მაჭირებელნი ჩემნი და წამებათა შენთაგან არა გარდავაქციე ვიხილენ უგულისხმონი და დავსნებოდე რამე თუ სიტყვანი შენი არა დაიმარხნეს იხილე რამე თუ მცნებანი შენი შევიყვარენ უფალო წყალობითა შენი და მაცხონე მე დასაბამი სიტყვათა მათ შენთა ჭეშმარიტება არს და უგუნისამდე ყოველნი განკითხვანი სიმართლისა შენისანი მთავარნი მდევნიდეს მეცუდა და სიტყვათა შენთაგან შეეშინა გულსა ჩემსა ვიხარებდე მე სიტყვათა შენთა ზედა ვინ პოვის ტყუით ძალი ცოდვა მოვიძულე და მოვიძაგე ხოლო სჯული შენი შევეყვარე შვიდ გზის დღესა შინა გაქებდი შენ განკითხვათათვის სიმართლისა შენისა და მშვიდობა მრავალ არს მათ თანა რომელთა უყვარს ჯული შენი და არა არს მათ თანა სასთურ ველოდე მე მაცხოვარებასა შენსა უფალო და მცნებანი შენი შევიყვარენ დაიცნა სულმან ჩემან წამებანი შენი და შეიყვარნა იგინი ფრიად დავიმარხე მცნებანი შენი და წამებანი შენი რამე თუ ყოველნი გზანი ჩემნი წინაშე შენსა არიან. უფალო მიახრენ ლოცვა ჩემი წინაშე შენსა უფალო და სიტყვითა შენითა გულისხმა მიყავ მე შევედინ შენ წინაშე ვედრება ჩემი უფალო და სიტყვითა შენითა მიხსენ მე აღმოსთქვან ბაგეთა ჩემთა გალობა შენი რა ჩემს მასწავე მე სიმართლენი შენი თქმეს ენამანცა ჩემან სიტყვანი შენი რამე თუ ყოველნი მცნებანი შენი სიმართლით არიან იყავ ხელი შენი მასხორა ჩემ და რამე თუ მცნებანი შენი აღვირჩიენ სორო და მაცხოვარება შენი უფალო და შული შენი ერს რახვა ჩემ და ცხონდე სული ჩემი და გაქებდე შენ და სამართალნი შენი შემეწიენ მე შევცედი მე ვითარცა ცხოვარი წმედული მომიძიე მონა შენი რამე თუ მცნებანი შენი მე არა დავიწყე დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსას და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ ალელუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალელუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალელუია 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 დიდება შენ და ღმერთო უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსას და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ.